ძალიან მალე საქართველოში ევროპის ჩემპიონატი 21 წლამდე ფეხბურთელებს შორის დაიწყება. მოგეხსენებათ ამ ტურნირს ყავს ორი მასპინძელი, რუმინეთი და საქართველო. გახსნა იქნება რუმინეთში, დახურვა ანუ ფინალი იქნება საქართველოში, კონკრეტულად კი ბათუმში. ჩვენ ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში აქტიურად ვაშუქებთ მოვლენებს, ვიცით რომ ბოლო ეტაპზე ვართ, პრინციპში ყველაფერი დასასრულისკენ მიდის, რაც შეეხება არენებს. 4 სტადიონი იქნება, 2 თბილისში, 1 ქუთაისში, 1 ბათუმში და დღეს საქართველოს ფეხბურთის ფედერაციასა და საქართველოს რკინიგზას შორის აი ამ ტურნირთან დაკავშირებით ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი ფორმდება და ხაჭყი დაბირეთერში ჩაგვერთვება თამარ ყუბახიძე და უფრო მეტ სიახლეს გვეტყვის ამ ამბავთან დაკავშირებით. თამარ, დილამშვიდობის. Dilamshidobisa, kartuli sportistvis, kidev erti mnishnolovani tarighi. Akhlovdeba sul ragats 50 dghesi sakartvelo ruminetstan ertad EUFA-s 21 tslamde feghburtelta Evropis chempionats umaspindzrebs. Ratkma unda samzadis ukve aktiur fazashia da es ganqoba namdvod ertqoba Bakanze gacherebul matarebelsats, sadats chempionatis ferebshia gaformebuli matarebeli. Aseve mnishnolovania is rom mtliani protsesi chven kveqnistvis gadamtsvetia. Magram ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ ფინალი ჩატარდება ბათუმში, ახლა დაშენებულ არენაზე, ბათუმთან ერთად მატჩებს უმასპინძლებს ასევე თბილისიც და ქუთაისიც. ჩემთან ერთად იმყოფება დაჩი ცაგურია, რკინიგზის მგზავრთა გადაყვანის სამსახურის უფროსი. მოგესალმებით, ერთ-ერთი პირველი ხართ, ვინც ჩაერთო აქტიურად ამ სამზადისში. გვითხარით, თუ ექნებათ მგზავრებს საშუალება, ვისაც არ აქვს რა თქმა უნდა ინფორმაცია ჩემპიონატთან დაკავშირებით, რომ მიაწოდოთ მგზავრობის დროს. Მოგესალმებით. Პირველ რიგში გეტყვით, რომ საქართველოს რკინიგზა არის ქართული სპორტის აქტიური ქომაგი და მხარდამჭერი, რაც ძალიან გვახარებს. ეხა უკვე ამ ევროპის ჩემპიონატის, ახალგაზრდული ფეხბურთის ჩემპიონატის მხარდამჭერებიც ვართ. Რა თქმა უნდა, ჩვენ აქტიურად ვიქნებით ჩართულები ამ კომუნიკაციაში. Საქართველოს რკინიგზის მატარებლებში მონიტორებზე იქნება ინფორმაცია ჩემპიონატთან დაკავშირებით. გარდა ამისა, ეს არაჩვეულებრივი ჩვენი მატარებელი ესე ლამაზად დაიბრენდა და ძალიან მოუხდა ეს ჩვენი ფანტასტიკური ფეხბურთელების ფოტოები და ეს ლამაზი ინფორმაცია, ასე ვთქვათ, ამ ევროპის ჩემპიონატთან დაკავშირებით და იმედი გვაქვს, რომ შევძლებთ მხარდაჭერას კიდე უფრო აქტიურად. Diah, აღნიშნეთ, რომ ფინალი ჩატარდება ბათუმში, რაც ნიშნავს იმას, რომ დარწმუნებული ვარ, ფინალის დღეს ან წინა დღეს ყველას მოგვინდება თბილისიდან ბათუმში მატარებლით უსაფრთხოდ გადაადგილება. Თუ არსებობს რაიმე გეგმა, რომ გახდე შეიქმნას განრიგი ან დაემატოს ასევე რეისები? Ჩვენ რა თქმა უნდა ბუნებრივია რეისებს შევასრულებთ მაგ პერიოდის განმავლობაში მაქსიმალური დატვირთვით და შევეცდებით შესაძლებლობების და სიტუაციიდან გამომდინარე, რომ თუ შესაძლებელი იქნება დამატებით რეისებითაც მივეხმაროთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, ხარში დაუდგებით, რითაც შევძლებთ მაქსიმალურად ქართულ ფეხბურთს. ასე რომ უნდა გქონდეს იმედი, რომ დაემატება კიდევ დამატებითი რეისები, ხო? როგორც შევეცდებით, ყველაფერს გავაკეთებთ. აღნიშნეთ, რომ გზად ინფორმაციას მიაწვდეთ მგზავრებს. რას როგორ შეძლებენ ამ ინფორმაციის მიღებას? იმიტომ რომ შესაძლოა სპორტში არ ვერკვეოდეთ ესე აქტიურად, მაგრამ ეს არის თარიღი და დრო, როცა ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი გადამწყვეტი მომენტია, ხო? ეს არის პირველ რიგში, თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი 50 დღეში, როდესაც საქართველოსთვის ესეთი დიდი ღონისძიება და ევროპის ფეხბურთის ჩემპიონატი საქართველოში ტარდება, ეს მე მგონი ყველას ძალიან გვახარებს. ამ ღონისძიების შესახებ საქართველოს რკინიგზის მატარებლებში მონიტორებზე იქნება და გადის უკვე სპეციალური კლიპი, რომლის საშუალებითაც ყველა მგზავრი აბსოლუტურად ამომწურავ ინფორმაციას მიიღებს ამ ღონისძიებასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა დაჩი ცაგურიას, რომელმაც ამომწურავად გაგვცა პასუხები. ვეცდებით გაჩვენოთ რა ხდება მიმდებარე ტერიტორიასთან. როგორც ხედავთ, ეს არის თარიღი, რომელიც გადამწყვეტია ჩვენი ქვეყნისთვის და ჟურნალისტები აქტიურად მუშაობთ და დილიდან ვცდილობთ, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს მაყურებელს. შეგახსენებთ, რომ დაიწყება 21 ივნის და 8 ივლის დასრულდება საქართველოსთან ერთად, ასევე რუმინეთი არის მასპინძელი. მე შევეცდები, რომ დავით მუჯირთანაც
გავმართო ინტერვიუ, რომელიც გვეტყვის უფრო მეტ დეტალს. დავით მუჯირი გვეტყვის ასევე რა მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნისთვის ამ მნიშვნელოვან თარიღს, იმიტომ რომ პირველად წელს ახალგაზრდა ნაკრებიც იღებს მონაწილეობას, რომელიც ალბათ მათთვისაც მნიშვნელოვანია. ბატონ დავითთან ცოტა ხანში შევძლებთ ინტერვიუს. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღი ჩვენი ქვეყნისთვისაც. Baton David, ჩვენთვისაც უნდა გამოყოთ რომ, იმიტომ რომ ეს არის თარიღი, რომელსაც მთელი საქართველო ელოდება, რა პასუხისმგებლობას იღებს ჩვენი ქვეყანა და რა არის ერთი მთავარი თარიღი ჩვენთვის. Მნიშვნელოვანია, მოგესალმებით დილამშვიდობის. Ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა ჩვენთვის დამოუკიდებელ ქართული ფეხბურთის ისტორიის პირველ ეტაპზე ჩვენი გუნდი ასპარეზობს ფინალურ ეტაპზე და განსაკუთრებით მაშინ ოპტიმიზმი საფუძველი ფორმატებას, როდესაც საშინაო კედლებში ვარ და მეთორმეტე მოთამაშე მაყურებელი ვყავს. 21 ივნისს დაიწყება ჩემპიონატი და გამოწვევა ჩვენ დიდი ხანია მივიღეთ მაშინ, როდესაც UEFA-ში შევიტანეთ განაცხადი რუმინეთთან ერთად და მნიშვნელოვანია რომ სანიმუშო სამაგალითო მასპინძლები ვიყოთ. იცით რომ 11 ინფრასტრუქტურული პროექტი მიმდინარეობს ქვეყნის მასშტაბით, როგორც სათამაშო სტადიონები, აგრეთვე ისაბორჩო ცენტრები, სადაც ყველა გუნდი ინდივიდუალურად ჭირდება ყველა გუნდს საბავშვო ცენტრი და რა თქმა უნდა როგორც ტურნირისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ტურნირის შემდგომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს სპორტული მემკვიდრეობა დარჩება ჩვენ ქვეყანაზე, როგორც პროფესიულ ასევე ბავშვთა და ახალგაზრდა ფეხბურთს გამოადგება მომავალშიც. ბატონ დავით, რიგით 24 ევროპის ჩემპიონატზე პირველად გადის ჩვენი ახალგაზრდული გუნდი. საინტერესო ვისთან მოუწევთ პაიქრობა და თუ არიან ჩვენი ახალგაზრდები მზად და პირველში ემოციურად? Ну, როგორც იცით, ეროვნული ნაკრები, საკმაოდ ახალგაზრდული ეროვნული ნაკრები, ხოს 12 ფეხბურთელი იყო წინაშეკრებაზე ეროვნულ ნაკრებში, რომელსაც აქვს უფლება ამ ახალგაზრდულ ჩემპიონატზე მონაწილეობა მიიღოს, ამიტომ ეს რა თქმა უნდა ჩვენ საშინაო კედლებში დამატებული ახალგაზრდული გუნდი, რომელიც ის ფეხბურთელი რომელიც ეროვნულ ნაკრებში თამაშობს, გვაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს და მიუხედავად იმისა, რომ რთული ჯგუფი ყავს, მიუხედავად იმისა, რომ პორტუგალია, ბელგია და ნიდერლანდები გრანდები არიან, ჩვენ მაინც შევეცდებით, რომ ჯგუფური ეტაპი გადავლახოთ და ოპტიმიზმის საფუძველი, რა თქმა უნდა, გვაქვს. 21 ივნისს გახსნით შეხვედრაში საქართველოს პორტუგალიას უმასპინძლებს და მოუწოდოთ გულშემატკივარს შეიძინონ უკვე ბილეთები ამ თამაშზე, უკვე 50 დღე დარჩა ტურნირამდე და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მე-12 მოთამაშე ვახსენე კიდევ, ჩვენი გულშემატკივრის, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო ძლიერები ვარ და ეს ოპტიმიზმის საფუძველსაც გვიღვიებს, რა თქმა უნდა. ბილეთები ახსენეთ და სად და როგორ უნდა შეიძინოს მაყურებელმა ბილეთი? 13 მარტიდან ტურნირამდე 100 დღით ადრე შეიძლება და უკვე ჯგუფური ეტაპის აბონემენტები შეძენა, დღეიდან კი ტურნირამდე 50 დღით ადრე TKG-ზე შეგვიძლია უკვე ინდივიდუალური მატჩების შეძენა. კი ბატონო, აქ უნდა დასკანერდეს, აგრეთვე შეგვიძლია მეილზე, ვებზე შეხვიდეთ და გვერდი გამოიყენოთ და შესაბამისად აგერთ მატარებელს ჩვენ პარტნიორთან ხა ხიმით უდგავართ, მატარებელში ყველა ინფორმაციას ტურნირის შესახებ დღეიდან მიიღებენ მგზავრები, განახლებული ბრენდინგით იქნება ყველა მატარებელი ტურნირის დასრულებამდე 8 ივლისამდე და იმ მგზავრებს, რომლებიც დღეიდან იმგზავრებენ და ამისაგებლებენ საქართველოს კინიგზით, ყველა ინფორმაცია ტურნირის შესახებ ექნებათ. დარწმუნებული ვარ, შიდა სამზარეულო ბევრს გვაინტერესებს, სამზადისი, ემოციები, პირველი მატჩი ალბათ განსაკუთრებით საზეიმოდ გაიხსნება. როგორ არის ჩვენი ქვეყანა მზად იმისთვის, რომ ასეთ მნიშვნელოვან ჩემპიონატს უმასპინძლოს? მზადება მართლაც რთული და შრომატევადია. იცით, რომ 11 ინფრასტრუქტურული პროექტი მიმდინარეობს, გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია საორგანიზაციო საკითხი, უნდა მოუწოდოთ ქართულ ახალგაზრდებსაც მოხალისეებს ჩაერთონ ტურნირში, 1000-მდე ადამიანი იქნება ჩართული ტურნირის საორგანიზაციო კუთხე და რა თქმა უნდა ეს საერთაშორისო გამოცდილება ჩვენ ახალგაზრდებსაც წაადგებათ. ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ეს ინფრასტრუქტურული პროექტი სტადიონების ავარიშო მოედნები იყოს საწყობში, რომელიც თვის ბოლოს, მაისის ბოლოს უკვე დამთავრდება და დარწმუნებული ვარ ჩვენ სანიმუშო და სამაგალითო მასპინძლები ვიქნებით, როგორც საორგანიზაციო კუთხით, აგრეთვე სპორტულად, რა თქმა უნდა, ყველა იმედი გვაქვს, რომ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ დატვირთული ივნისია ეროვნულ ნაკრებს ორი თამაში აქვს კვიპროსსა და შოტლანდიაზე, დარწმუნებული ვარ ჩვენ ეროვნულ ნაკრებსაც და ახალგაზრდულ ნაკრებსაც აქვს რესურსი, რომ კონკურენტული არენა იყოს და ახალგაზრდულ ნაკრებმა დაძლიოს მინიმუმ ჯგუფური ეტაპი. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, შევახსენებ მაყურებელს, რომ 21 წლამდე ფეხბურთელთა ევროპის ჩემპიონატი საქართველოსთან ერთად რუმინეთის უმასპინძლებს, რომელიც 21 ივნისს დაიწყება და 8 ივნისს დასრულდება. რა თქმა უნდა, წარმატება ჩვენ ახალგაზრდულ ნაკრებს და წარმატება ჩვენს ქვეყანას, რომ ღირსეულად უმასპინძლოს ევროპის ჩემპიონატს. მე დაგემშვიდობებით და რა თქმა უნდა დღევანდელ ჩართვას ვერ დავამთავრებ იმით, რომ ჩვენს იმედის დილის გუნდს, ჩვენს მეგობრებს სტუდიაში, საეთეროში ყოველს გილოცავთ დღევანდელ დღეს, ჩვენ 6 წელს გავხდით და აქვე პირდაპირ ეთერში მაყურებელს ვუდებთ პირობას, რომ წინ კიდევ უფრო საინტერესო გადაცემები გელოდებათ. მადლობა და ნახვამდის. დიდი მადლობა თამარ გობახიძეს საინტერესო ამბებისთვის. მოკლედ წინ დიდი სანახაობა გველის და დარწმუნებული ვარ შედეგის თვალსაზრისითაც კმაყოფილი იქნება ქართველი გულშემატკივარი ჩვენი ნაკრების ასპარეზობით.